2021 წლის ზაფხული ტყის ხანძრების გამო ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ცუდი ზაფხულის სახელით შევა. ბოლო ინფორმაციით, იტალიაში ხანძრებს 4 ადამიანი ემსხვერპლა. 1 იანვრიდან 16 აგვისტოს ჩათვლით იტალიაში 120,000 ჰექტარზე მეტი მიწის ფართობი დაიწვა. მეხანძრე მაშველები ხანძარს ამ დრომდე ებრძვიან. ზოგიერთი იტალიური სანაპიროდან კამპო მარინოს მსგავსად ზღვის ლამას ხედებთან ერთად გადამწვარი მიწაც მოსჩანს. ზღვაზე ულამაზესი ხედია, თუმცა ჩვენ უკან საშინელება ხდება. 12 სახანძრო თვითმფრინავია ჩართული ვალენსიის ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში გაჩენილი ხანძრის ჩასაქრობად. ოფიციალური პირების განცხადებით, ხანძარი საფრთხეს უქმნის სერადეს პადას პარკს. ხანძარი მძვინვარებს ცენტრალური ავილის პროვინციაში. ავილის რამდენიმე ქალაქი და მოსახლეობა უკვე უსაფრთხო ადგილასაა გადაყვანილი. მეხანძრეები ჩრდილოეთ მაროკოში ტყის ხანძრის ორკერას ამდრობდე ემბძვიან. ოფიციალური პირების განცხადებით, სითფური ტალღის მიერ გამოწვეულმა ხანძრებმა 200 ჰექტარზე მეტი ტყის მასივი გაანადგურა. ალჟირში თვის დასაწყისში გაჩენილმა ხანძარმა 12,000 ადამიანს აიძულა, რომ თავიანთი სახლები დაეტოვებინათ. ასობით ადამიანი კი საერთოდ საცხოვრებელი სახლის გარეშე დარჩა. გარდაიცვალა 65 ადამიანი.